მოგესალმებით, მინდა გითხრა ორი საშუალება, რომლების დაგვეხმარება თმის ცვენის პრევენციაში ან შეჩერებაში. პირველი ეს არის სირბილი, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია დიჰიდროტესტოსტერონის დონე დავარეგულიროთ. დიჰიდროტესტოსტერონი არის ანდროგენული ჰორმონი, ნაწარმოები ტესტოსტერონის 10%-დან, რომელსაც გამოიმუშავებს ყოველდღიურად ჩვენი ორგანიზმი. მეორე ეს არის დღიურად სასურველი ცინკის თუთის დოზის მიღება, რომლებიც ჩვენ შეგვიძლია მივაწოდოთ ორგანიზმის მისი შემცველი პროდუქტებიდან, როგორიც არის თხილი, კაკალი, ასევე თაფლი, რომელსაც გთავაზობთ ნატურალურ უგემრიელეს ჩემი ოჯახის მიერ წარმოებულს, ჩვენი ფუტკრის მიერ დამზადებულს. ამ წუთებში ყავს ლოპოტის ხეობაში, თელავის რაიონში ფუტკარი და მუშაობს ცაცხვზე ჩვენი ფუტკარი. მადლობა ყურადღებისთვის. იყავით ჯანმრთელად, ივარჯიშეთ, ჯანსაღად იკვებეთ და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დამოფოლოვეთ, გამოიწერეთ ჩემი გვერდი. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.